ჰო-ჰო, როგორც იქნა, როგორც იქნა, როგორ მიყვარს ეს დიდებული პერიოდი, შესანიშნავი, ხალისიანი. ახალი წელი მობრძანდება მთელი თავისი სილამაზით. და რა თქმა უნდა, ჩემს გარშემო კვლავ უამრავი წერილი და კონვერტია მსოფლიოს ყველა წერტილიდან. აბა ვნახოთ რა ხდება და ვინ ყავს სტუმრად. გამარჯობა ჩემო საყვარელო თეკლა გელაძე, გესალმები თოვლის ბაბუა შორეული ჩრდილოეთიდან. ვიცი რომ ცხოვრობ ულამაზეს მაღალმთიან ყაზბეგში, დედიკო ლონდასთან, მამიკო ვანოსთან, შენს და-ძმასთან, თამართან და გიოსთან ერთად. შენი უსაყვარლესი ნუნუ ბებოც, რომელიც შენზე ძალიან ზრუნავს, ავთო პაპაც, ავსტრალი პაპაც და შენი მონატრებული გულნაზი ბებოც მახსოვს. ისიც ვიცი, გულნაზი ბებო ახლა ამერიკაშია, მაგრამ ძალიან მალე ჩამოვა და ჩაგეხუტება ძლიერად. ახლა ყველაზე მნიშვნელოვანი, გილოცავ დაბადების დღეს წინასწარ, ჩემო თეკლუცა. 12 იანვარს გელოდება სიურპრიზებით სავსე დღე. მოვიდა ინფორმაცია, რომ მთელი წელი ძალიან კარგი გოგო იყავი. ამიტომ წელს ჩამოგიტან სამ მაგარ საჩუქარს. დათვი პანდა, მაკიაჟის სრული ნაკრები და ლამაზი მაჯის საათი, ჩემო ძვირფასო. ერთი თხოვნაც მინდა გითხრა თეკლა. ამ ელკას ვიდეოებს აღარ უყურო, კარგი? ძალიან საშიშია და შენს თბილ გულს არ უხდება. იყავი მშვიდი, ნუ იყვირებულ მიზეზოდ. იყავი ზრდილობიანი და აუცილებლად გეყოლება ბევრი კარგი მეგობარი თეკლა. თუ წელსაც ასე კარგად ისწავლი და მოიქცევი, 12 იანვარს დაბადების დღეზე რამდენიმე ლამაზ წიგნსაც გამოგიგზავნი. ახლა კი დამშვიდობების დრო მოვიდა. კიდევ ძალიან დიდი გზა უნდა გავიარო. უამრავი პატარა მოვინახულო და ყველას მოვესიყვარულო და ახალი წელი მივულოცო. აბა, ბედნიერი ახალი წელი კიდევ ერთხელ. ჰო ჰო ჰო.